რატომ გახშირდა ეგრეთ წოდებული ავტორიტეტების მონაწილეობით გარჩევები? ქურდულ სამყაროსთან კავშირის ბრალდებით დაკავებულია რვა პირი, მათ შორის მუხო, ჯამა, ლაპუხა და სხვები. ბრალდებულებს საქალაქო სასამართლომ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, დაკავებულებმა თბილისში საცხოვრებელ სახლში ფინანსური დავის ქურდული წესით გარჩევა მოაწყვეს და გადაწყვიტეს, რომ მომჩივანი სადავო თანხას $26,000 ვერ მიიღებდა. გამოძიებამ გავრცელა ვიდეო მასალაც, რომლის ავთენტიკურობას დაკავებულის ადვოკატი ეჭქვეშ აყენებს. ქურდულ სამყაროსთან კავშირის გამო ბრალდებულები კი ბრალს არ აღიარებენ. ამ მუქარის ავტორი და კიდევ 7 პირი ქურდულ სამყაროსთან კავშირის ბრალდებით უკვე დაკავებულია. ფარულ აუდიო ჩანაწერში გარკვევით ისმის, როგორ ემუქრება სავარაუდოდ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი პირი მოქალაქეს. იმუქრება და ამბობს, რომ მას ჯერ მძიმე ფიზიკურ დაზიანებებს მიაყენებს, ხოლო შემდეგ სასტიკად მოკლავს. მოტივი ფინანსური დავის ქურდული წესით მოგვარება. შენ თუ არ გადაგტეხო ხერხე მასში, მაგას დაგანახებული ადე კი ვისაიდანაც კიდა. გეიგე და მოიტანე აი ჩემი დედა ისე თუ არ გიხურეთო შენ მუხლები მაგას. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ამ აუდიო ჩანაწერში გარკვევით ისმის მუქარა მონაწილე პირის წამების სასტიკი გეგმის შესახებ. ირკვევა, რომ ფინანსურ დავაში კრიმინალური ავტორიტეტები ჯგუფურად მოქმედებდნენ. დავსედავი მე და უნდა დავამარილო ბუშინი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ფარულ ჩანაწერში აღბეჭდილია, რომ ქურდული სამყაროს წევრები მოქალაქეზე თავიდან ფსიქოლოგიურადაც ზემოქმედებდნენ და არწმუნებდნენ, რომ ფინანსური დავის მოგვარებაში ეგრეთ წოდებული ავტორიტეტების ჩართვით სიმშვიდეს და კუთვნილ თანხას მიიღებდა. დაალაგერო, სანამ ჩვენ ვართ, 17 რეპლიკაც კი არ წამოვიდა. რაც მე მაინტერესებს იმაზე რა ხარ მოხვედი, პოლონდე კეთილი ინებე და მომყევი მე, თო სანამ ვართ ჩვენ. ტაუკრიფავში გადადის და მოსაკლავი არ გაგვიხდეს. ვიცი ადამ, ნახე, მოხვედი პროცენტის ფული. მე რა ქვია პროცენტის ფულზე ვინც დადის. ვერ ხალხი ჩარიე და დოუჯიე ხოლმე. პოლიცია და ოპერატიული მასალით ირკვევა, რომ კრიმინალურ ავტორიტეტებს მფარველობისთვის საქმეში მონაწილე ქალმა მიმართა. ის ქურდებს ნასესხები ფულის პროცენტის გადახდისგან უნდა გაეთავისუფლებინა. გოღერი ხალხი ეცემ ხარნი. იან კიჩენ პერვი ხარნი, ხალხი ეცემ პერვი ხარნი, პრავინა. ვარკეთილის მესამე მასივში დაკავებულის სახლში დღეს კარი არავინ გაგვიღო. წარდგენილ ბრალს არადასტურებს დაკავებული დავით აკოევის ადვოკატი. უფლებადამცველის განცხადებით, ჩანაწერში მისი დაცვის ქვეშ მყოფი არ ფიგურირებს, თუმცა ის ბრალდებულის ქურდულ სამყაროსთან კავშირს არ უარყოფს. არც ერთ ჩანაწერში, რომელიც თქვენ ნახეთ და რომელიც გავრცელებულია, ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი არ ფიგურირებს, არ ისმის, არც მის სიხმა და არ ვიზუალურად არ ჩანს. დაკავებულია თქვენ ასეთა რომე არც ქურდულ სამყაროსთან წევრი. არა, ეგეთი და ეგეთი პიროვნება არ ყოფნა, რაც ვიცნობ. არა, პირველად დავიქე. წარდგენილ ბრალდებას უარყოფს დაკავებული ავტორიტეტის ზურაბ გურჯეჯიანის ადვოკატიც. მისი განცხადებით გამოძიებას არ აქვს მტკიცებულებები, რომლითაც მისი დაცვის ქვეშ მყოფის ბრალეულობა გამოიკვეთება. არ გაითვალისწინა შუამდგომლობა ადვოკატების სასამართლო მგირაოს თაობაზე. რაც შეეხება აღიარებას, ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი ბრალს არ აღიარებს. ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროს წევრობისთვის მიმართვის და მათი საქმიანობის მხარდაჭერის ფაქტზე დაკავებულებს საპატიმრო დაწესებულებაში ყოფნა 3-დან 10 წლამდე ვადით მოუწევთ.